ჩემო მფარველო ანგელოზო. ალბათ დაიღალე ჩემი მფარველობით. მოდი ერთმანეთს ისევ ავემგოსნოთ. მოდი ერთხელაც და მუდამ. მოდი. დრამა გათამაშდა. ფარდა დაეშვა. ფინალის სევდა უცნაურია. შევეთამაშე მეც თითქოს ეშმაკს. თითქოს 9 თვალი და 9 ყური აქვს. Да, албат хедавс. Да, албат эсмис. 9 ჯერ ნანახი. 9 ჯერ ნათქვამი. მე და შენ შორის ხიდია ბეწვის. სხვა ჩვენი შემწეც არსად არ არის. ახლა პირისპირ დგავართ, გიყურებ. ღმერთიც აქვეა. გრძნობ ის აქვეა. მაგრამ ჩვენ შორის ჩადგა სიჩუმე. ღმერთ შენენაზე ნეტავ. რა ქვია? სიჩუმე სიტყვებს ოქროში ავლებს. ედემს მორბო და ბავშვობაც თითქოს. იცნობ პოეტებს და ფრესკის მხატვრებს. და სვედენბორგსაც ვიცი, რომ იცნობ. და იცი რა არის ატომის შიგნით და უფრო შიგნით, კიდევ უფრო შორს. ან როგორია სიცოცხლის წიგნი. იქ ჩვენ ვწერი ვართ. მონაც უფროსობს ზოგჯერ ყირაზე როცა დავდგებით. შენ მე ვეღარ ვცნობ. მე შენ ვერ ხედავ. და გამარჯვებას ხმასდებს წაგების. მცირე ნათესნიც იქცნენ ვერ ხვებად. შენ დაგაბარეს ჩემი მფარველობა. გარდაცვალებას სიცოცხლით ვიწყებთ. და ჩრდილს სინათლეც რომ დაეტყობა. წონასწორობა აღდგება ისევ. ახლა კი მინდა მადლობა გითხრა. რადგან ცხოვრების გზად დამემგოსნე. ყოველი სუნთქვით გალობდა სიტყვა. ჩემი მოკითხვა სხვა ანგელოსებს.